დღის მთავარ გამოშვებაში მეილის ოჯარიაშვილი, ლევან ლომინაძე და ფორმულა ნიუსის გუნდი წარმოგიდგენთ. ხმაური და დაპირისპირება ბათუმში დაკავებულია ათეულობით ადამიანი. ოჯახის წევრები პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ორი პირის გათავისუფლებას მოითხოვენ. პირველი მასშტაბური აქცია საგანგებო მდგომარეობის შემდეგ. 8 საათი პარლამენტში და უპასუხოდ დარჩენილი კითხვები. გახარიას ანგარიშის კრიტიკული განხილვა საკანონმდებლო ორგანოში რატომ ეძინათ მინისტრებს. გაზრდილი ბიუროკრატია წინასაარჩევნოდ, რაში და როგორ ხარჯავს სახელმწიფო სახსრებს მთავრობა და როგორ უფასებს პოლიტიკურ ერთგულებას ბიზნესს. და ასევე დღეს ბიძინა ივანიშვილის გუნდი რუსულმა გაზპრომმა ამხილა, რა დევს გასაიდუმლოებულ კონტრაქტში მოსკოვი თბილის გაზის ტარიფს არ უმცირებს. პირველი მასშტაბური აქცია და საპროტესტო მსვლელობა საგანგებო მდგომარეობის დასრულების შემდეგ. დაკავებულია ათეულობით ადამიანი. მოსახლეობა ამ წუთებში შეკრებილია ბათუმის ცენტრში. ხმაური და დაპირისპირება რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა. აჭარის მთავრობის შენობის წინ დაწყებულ საპროტესტო აქციაზე სამართალდამცველებსა და მომიტინგეებს შორის ფიზიკური დაპირისპირებაც იყო. აქციის მონაწილეები ელდარ ანთაძის და რეზო წულუკიძის წინასწარი პატიმრობიდან გათავისუფლებას მოითხოვენ. ოჯახის წევრების თქმით, მათ ბრალი მტკიცებულების არქონის მიუხედავად წარუდგინეს და პოლიტიკური ნიშნით დააკავეს. ჩვენი გადამღები ჯგუფი აშუქებს აქციას ბათუმში. გიორგი კვიჟინაძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, რამ შეიძლება განმუხტოს დაძაბულობა, რას ითხოვენ ამ ეტაპზე აქციის მონაწილეები? ელსო, ამ დროისათვის აქციის მონაწილეები კვლავ არიან შეკრებილნი ბათუმის პორტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი ჯერჯერობით დაშლას არ აპირებენ. თავდაპირველად საპროტესტო აქცია დაიწყო ბათუმის აჭარის მთავრობის სახლთან. აქციის მონაწილეები ხვდებოდნენ მთავრობის წარმომადგენლებს და ისინი სთხოვდნენ, რომ დაუყოვნებლივ გათავისუფლებულიყვნენ დაახლოებით ერთი თვის წინ დაკავებული ორი სპორტსმენი და ისინი სწორედ ამ მოლაპარაკებას აწარმოებდნენ აჭარის მთავრობის წარმომადგენლებთან, თუმცა შეხვედრა უშედეგოდ დამთავრდა და აქციის მონაწილეებმა სცადეს, რომ გადაეკეტათ ბათუმში რუსთაველის გამზირი, რასაც მოჰყვა სამართალდამცველებსა და აქციის მონაწილეებს შორის დაპირისპირება. დაკავებულია ჩვენი ინფორმაციით 12-ზე მეტი ადამიანი და ისინი წინასწარი დაკავების იზოლატორში არიან მოთავსებულნი. როგორც აქციის მონაწილეები აცხადებდნენ, ისინი ითხოვდნენ ორი სპორტსმენის გათავისუფლებას და როგორც ისინი ამბობენ, ხელისუფლება მათ სთხოვდა, რომ საარჩევნო კამპანიაში ჩართულიყვნენ, თუმცა თუ მათ მიიღეს უარი, ამ სპორტსმენებისგან ხელისუფლება მიიღო უარი, რის გამოც როგორც ისინი ამბობენ, ამ ადამიანებს, ამ ბიჭებს სპეციალურად მოუწყვეს ბუნტი იმისათვის, რომ დაეკავებინათ და ისინი დღეს დაუყოვნებლივ ვითხოვდნენ, რომ ეს ორი ადამიანი გათავისუფლებულიყო. ისინი ერთი თვის წინ დააკავეს და სასამართლომ წინასწარი ორთვიანი პატიმრობა მიუსაჯა. ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში კადრებს ადევნებთ თვალყურს, თუ როგორ ვითარდებოდა ბათუმში სიტუაცია. დღეს მთელ დღის განმავლობაში ხულოს მოსახლეობა იყო შეკრებილი აჭარის მთავრობის შენობასთან. ისინი ითხოვდნენ ორი სპორტსმენის გათავისუფლებას და ხვდებოდნენ მთავრობის წარმომადგენლებს, თუმცა შეხვედრა, როგორც უკვე გითხარით, უშედეგოდ დამთავრდა, რამაც გამოიწვია დაპირისპირება და სამართალდამცველებმა დააკავეს ათეულობით ადამიანი. დავშვიდე ბიჭო, რატომ და დავშვიდე? არის უსამართლობის ცხვერპლი, მაი ბიჭები. იმიკავეთ და წიმიყვანეთ და მაგ ბიჭებს მე დავსვავდა. მის გვერდზე ვიქნებ. თიანეთიდან არიან საზოგადოება ჩამოსული, გამომდინარე იქიდან, რომ წინა აქციაზე ბატონმა თორნიკემ შეხვდა და მოგცა პირობა, რომ გაგვარკვევდა სიტუაციაში. აქედან გამომდინარე პასუხი არ მიგვიღია. დღეს შევიკრიბეთ, რომ ველოდებით პასუხს.
ამ დროისათვის აქციის მონაწილეები კვლავ არიან შეკრებილნი და ისინი არაპირებენ დაშლას. ახლა ოპერატორი გაჩვენებთ პირდაპირ ეთერში აქ არსებულ სიტუაციას. ჯერჯერობით ამ დროისათვის სიტუაცია არის დასტაბილურებული, საკმაოდ მობილიზებულია სამართალდამცველების დიდი რაოდენობაც. აქციის ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთი აქციის მონაწილეს, რომელიც აცხადებს, რომ უახლოეს პერიოდში ისინი შეხვდებიან სამართალდამცველებს, სავარაუდოდ ისინი ისაუბრებენ დაკავებული პირების გათავისუფლებაზე. პოლიციის მხრიდან იყო გადაცნობა ქალებიც არ დაენდესო. წინა დაკავებული ხალხის სიტუაცია ვიცი რომ უდანაშაულოდ დაიჭირეს. ეხლა ეს უდანაშაულოდ დაიჭირეს 14 კაცი თუ არ დაიჭირეს, ეხლა უნდა გავერკვე, ხო? და ამ დროისათვის ხდება ცნობილი, რომ საერთო ჯამში აქციაზე დაკავებულია 30 ადამიანი, 30 აქციის მონაწილე დააკავეს. აქციის მონაწილეები კვლავ რჩებიან და არიან აქ შეკრებილნი, ისინი სამართალდამცველებთან გამართავენ შეხვედრას და სწორედ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ჩვენთვის ცნობილი, თუ რას აპირებენ აქციის მონაწილეები სამომავლოდ. მადლობა გიორგი, ბათუმიდან პირდაპირ ეთერში გიორგი კვიჟინაძე საუბრობდა. მე-9 საათია მიმდინარეობს პარლამენტში პრემიერის ანგარიშის მოსმენა და პოლიტიკური დებატები. გიორგი გახარია პანდემიის დროს მიღებული გადაწყვეტილებების დასაბუთებას ცდილობს. თუმცა კითხვების უმეტესობა ან უპასუხოა, ან ადეკვატური განმარტებების გარეშე. ამ დრომდე მთავრობის მეთაურს არ აუხსნია, რატომ დაწესდა კომენდანტის საათი, რატომ არ აუღია დახმარება დამტკიცების მიუხედავად სამსახურ დაკარგულებს და სოციალურად დაუცველებს. ამ წუთებში კითხვების დაზუსტების შემდეგ ტრიბუნა კომიტეტის თავმჯდომარეებმა დაიკავეს. ქეთინა ედიბაიძე გვერდება პარლამენტიდან და მოგვიყვება რა ხდება ამ წუთებში პარლამენტში. სხდომათა დარბაზში დისკუსია პოლიტიკურ ოპონენტებს შორის გრძელდება. ცოტა ხნის წინ დასრულდა დამაზუსტებელი კითხვა-პასუხების ეტაპი. ოპოზიცია უკმაყოფილოა დღეს პრემიერ-მინისტრის პასუხებით. ისინი აკრიტიკებენ პრემიერს, რომ მან მთელ რიგ მნიშვნელოვან კრიტიკულ შეკითხვებს აარიდა. თავი ან გასცა ზოგადი პასუხები, განსაკუთრებით ისეთ შეკითხვებს, რომელიც ეხება პანდემიის პირობებში ყველაზე მეტად დაზარალებული ადამიანების სპეცს. ოპოზიცია აცხადებს, რომ მრავალსაათიანი მცდელობის მიუხედავად მათ ვერ მიიღეს კონკრეტული პასუხი კითხვაზე, თუ როდის მიიღებენ მთავრობის მიერ დაპირებულ ფულად სოციალურ დახმარებას ადამიანები, რომლებიც ამ თვეების განმავლობაში დაიჭრნენ შემოსავლების სამსახურის გარეშე, ისევე როგორც მათთვის უპასუხოდ დარჩა შეკითხვა, რა ბედიერით იმ ადამიანებს, რომლებმაც სამსახური დაკარგეს, მაგრამ მთავრობის პრიორიტეტებში ვერ მოხვდნენ. ცოტა ხნის წინ დისკუსია კამათი იყო სხდომათა დარბაზში ერთ-ერთი მინისტრის, იუსტიციის მინისტრის თია წულუკიანის გამო. ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა გიგა ბოკერიამ პირდაპირ კითხა პრემიერს, აპირებს თუ არა მინისტრთა კაბინეტიდან გაუშვას თია წულუკიანი, რომელიც ბოკერიამ მოიხსენია პოლიტიკური სიძულვილის ელექსირად. დღეს სხდომათა დარბაზში პრემიერის პასუხი იყო, რომ ის არ აპირებს წულუკიანის გაშვებას, არამედ გეგმავს დააწინაუროს, თუ რაიმე კონკრეტული იგულისხმა პრემიერმა, ეს უკვე მას აღარ დაუკონკრეტებია. სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციას სხვადასხვანაირად უდგებენ და თუ შეიძლება მიპასუხეთ აი შეზღუდვები, რომელიც არის რელიგიურ ორგანიზაციებზე 10 კაცის შეკრება, აი ამასთან მიმართებაში სხვა რელიგიური ორგანიზაციების როდის ექნებათ შეღავათი. ყველა რელიგიასთან, ყველა კონფესიასთან ჩვენ გქონდა ამ ეპიდემიის პირობებში უაღრესად დელიკატური სწორი კომუნიკაცია. შესაბამისად, ყველა შემთხვევაში გადაწყვეტილებები მსახურება ვის როგორ ჩაეტარებინა მიიღეს თვითონ. არც ერთ შემთხვევაში აქ არანაირი გამონაკლისები არ დაშვებულა. როგორ ბრძანეთ თქვენ, ის ხალხიო, აი სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ევროპარლამენტის ყურადღებას გთხოვთ ბატონ გიორგი 1 წუთი. საქართველოს მეგობრები არიან და არა ოპოზიციისო. ხო ესე ბრძანეთ ბატონ გიორგი. და იქნებ აი ეგ ამბავი რომ ეგ ეგრეა. აი თქვენ გვერდზე როზის, კაპიტონის კითიშვილის გვერდზე, პოლიტიკური ბოღმის და სიძულვილის ელექსირი, კაპიტონ წულუკიანი. იქ მაგას აუხსნათ ეგ. და კიდე აქ ბატონ კაკულიასაც ეგეთი ევროპა არ გვინდაო. ეხლა რაც შეხა მე რაც კითხე და ტყუილ რომ დამაბრალეთ ესე უაპელაციოთ რომ იტყუებიო. ხოც რომ არ მიყვარს არაფრის თქვა თუ ხელში არ მიჭირავს საბუთით. წაგიკითხოთ ლინკი გამოგიგზავნოთ ტელეპიროზე ამ ელექსირის გამოსვლის. თუ ციტატა წაგიკითხოთ, მაგარი ციტატაა. თითებს ვიჭამდი ეს ორი რო გარეთ გამოუშვეს უგულავა და ოქრუაშვილი. ზოგი კითხულობს, რა უნდა ვიზეიმოთ 26 მაისს? ვართ კი დამოუკიდებლები? წულუკიანზე გითხარით რომ დავაწინაურებ. თქვენი ინტერპრეტაციები შეინახეთ თქვენთვის.
კი ბატონო, ინტერპრეტაცია თქვენია. რაც შეეხება ჩემს კითხვებს, თქვენ გომელაურივით არ თვლემდით, მაგრამ როგორც ჩანს გამოგეპარათ ასევე ჩემი კითხვების უმრავლესობა, მათ შორის დღეს მთლემარე გომელაურს რომ 2 მილიონზე მეტი აქვს დახარჯული რემონტში და ავეჯში, მათ შორის ამ პანდემიის დროს ნორმალურად მიგაჩნიათ თქვენ ეს თუ არა. ასევე ღარიბაშვილზე კითხეთ კორუმპირებულ კალაძეზე, რომელმაც როგორც ჩანს დაგვტოვა და ასევე, როცა ამბობთ რომ დახმარებას მიიღებს მოსახლეობაო, ყველა ვისაც სჭირდებაო, ეს არის მტკნარი სიცრუე, იმიტომ რომ 2.700.000 ადამიანი საერთოდ თქვენი დახმარების მიღმა დარჩა. ხალბატონო თინა, თუ გაქვთ კონკრეტული კორუფციული სქემები, მიმართეთ შესაბამის კონკრეტულ უწყებებს. უკვე ეს აქ რაღაც ბოდიშით კარგია რომ კარგ ხასიათზეა ამ დარბაზის წევრთა დიდი ნაწილი, მაგრამ ცუდ ხასიათზეა ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. და ცუდ ხასიათზე რომაა ეს ხალხი იმის გამოა, რაც ხდება მათ ცხოვრებაში და რამდენი ადამიანი გვწერს ახლა, არ ვიცი, სხვებსაც გწერენ. რომ მათთვის დღეს არის მნიშვნელოვანი დახმარება, დღეს არის მნიშვნელოვანი საკვები აჭამონ საკუთარ შვილებს, დღეს არის მნიშვნელოვანი წამალი იყიდონ. არა და ყველაფერი კარგად ყოფილა და თუ ყველაფერი კარგად არის, თუ ესე აყვავებულია გარშემო ცხოვრება, ეს ხალხი რატო ვერ ხედავს? კარგი, ჩვენ უმადურები ვართ. ხალბატონო ირმა, რეალურად ეხა ერთი რამე მინდა იცოდეთ რა. რა თქმა უნდა, დროულობის ნაწილში აქ რაღაც ასე ვთქვათ პრობლემა არსებობს, მაგრამ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის გაკეთებული, რომ მიზნობრიობა ამ ყველაფრის ყოფილიყო მაქსიმალურად ეფექტური და დაფარვა ყოფილიყო მაქსიმალურად ეფექტური. მე რწმუნეთ, რომ ერთ კვირაში ეს პრობლემა აღარ იქნება. იქ სადაც მისასვლელია სახელმწიფო ყველასთან მივა. უბრალოდ იმ შეკითხვებზე, რომელიც არ მოგწონთ ხოლმე, იმიტომ რომ ამ დროს გამოიყურებით იმ დაგვარად, რომ ბატონო გიორგი, კითხვას ვაზუსტებ. მაიასთან, ხალბატონ მაიასთან მეც გექნება დრო და თუ შეიძლება კითხვას ვაზუსტებ. უბრალოდ ერთ-ერთი არ გიხდებათ სიბრაზე. მეორედ ცოტა გამოიყურებით ამ დროს ისე რომ არგუმენტები გაკლიათ და ამიტომ გადადიხართ სიბრაზეზე და მე მაინც გონია რომ იქნებ მაინც მოახერხოთ და მიპასუხოთ იმ კითხვაზე, რომელზეც არ მიპასუხეთ. მაინც გონია რომ ყველაზე მთავარი ამ სიტუაციაში კი სწორედ რომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი კონკრეტული ეპიდემიოლოგიური გეგმა და ეკონომიკის კრიზისიდან გამოსვლის გეგმა. არა იმის აღწერა, ჟამთ აღწერელის პოზიციიდან რა მოუვა ჩვენს ეკონომიკას, როგორ ჩამოიშლება და ადამიანებს როგორ შეექმნებათ პრობლემები, არამედ რა უნდა გააკეთოთ თქვენ იმისათვის, რომ ეკონომიკა კრიზისიდან გამოიყვანოთ. საგანგებო მდგომარეობა და კრიზისი ქვია იმ მდგომარეობას, როდესაც გრძელვადიანი გეგმები და პროგნოზები კი არ დგება. ეტაპობრივად მივდივართ აი ესე ბლოკებად და ვაკეთებთ მიზეზ შედეგობრივი კავშირიდან გამომდინარე ნაბიჯებს, რომ ვიყოთ უფრო ეფექტურები და არა ტრაფარეტული დაპირებები, რომ ჩვენ გვაქვს 5 წლიანი გეგმა და ეხლა ავაშენებთ ქვეყანას. ეს არ არის სწორი, განსაკუთრებულად კრიზისში. პანდემიასთან დაკავშირებული საკითხების გარდა დღეს ოპოზიცია ითხოვდა მთავრობის ხელმძღვანელისგან ახსნა განმარტებას აქტუალურ მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის პოლიტპატიმრების საკითხთან დაკავშირებით და ცოტა ხნის წინ მაგალითად სალომე სამანდაშვილმა მოითხოვა პრემიერისგან განმარტება, თუ რა პასუხი აქვს მას კონკრეტულად საქართველოს დასავლელ პარტნიორებთან, ასევე ამერიკის სენატორებთან და კონგრესმენებთან, რომლებიც ღიად ამბობენ საჯაროდ, რომ დღეს გიორგი რურუა არის პოლიტიკური პატიმარი. მე როდესაც გეუბნებით თქვენ იმაზე, რომ თქვენი ხელისუფლება და მისი რიტორიკა ხელს უწყობს ქვეყანაში ნატოს მხარდაჭერის შემცირებას, აი ძალიან კარგი მაგალითი მოგვეცით დღეს აქ ამ ტრიბუნიდან, როდესაც დიახ ბატონო პრემიერო მართლაც მოიტყუეთ. საღლიცინოთ აქ არ ვართ მოსული. ამიტომ ეხლა დამიკონკრეტეთ, მაინტერესებს, აი აქ თქვენი უმრავლესობის წარმომადგენლები რო იძახიან, რომ პოლიტპატიმრებზე როდესაც საუბრობს სენატი და ევროპარლამენტი, რომ ერევიან თურმე ჩვენ სუვერენულ საქმეებში, იზიარებთ ამ შეხედულებას თუ არა, დაბრუნდით ამ ტრიბუნაზე და მიპასუხეთ შეკითხვაზე. ამ ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციას ვერავინ ვერასოდეს ვერ დააყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს მოსახლეობის გადაწყვეტილება. ყველა სახის ფორმულირება კითხვის ცვლილების. ამ შემთხვევაში თუ ეს გამოიწვევს იმას, იმ შემთხვევაში თუ ეს გამოიწვევს ამას, არის ჩვეულებრივი პროვოკაცია ან ნაბიჯი, რომელიც შემდგომ იქნება გამოყენებული აი ამ
პოლიტიკური სპეკულირებისთვის. თქვენ თუ სიამოვნებას გვრით, ქვეყნის ვნება, აი ასეთი ფორმულირებების ამ კითხვებით, ნუ გააგრძელებთ და დღეს პარლამენტში ასევე აქტუალური იყო ლუგარის ლაბორატორიის საქმიანობით დაინტერესებული რუსეთის ხელისუფლების მოთხოვნა. პარლამენტში იმყოფება ამირან გამყრელიძე, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრი, რომლებმაც პასუხი გასცეს საჯაროდ რუსეთის ხელისუფლებას და საჯაროდ დაპატიჟეს რუსი ექსპერტები საქართველოში ლუგარის ლაბორატორიის საქმიანობის გასაცნობად. ამირან გამყრელიძე მაგალითად განაცხადა დღეს პარლამენტში, რომ რუსეთის მხრიდან ეჭვის შეტანა ლუგარის ლაბორატორიის საქმიანობის ლეგალურობაში არის მხოლოდ მათი პოლიტიკური დღის წესრიგი. მემაყურებელს შევახსენებ, რომ რუსეთის ხელისუფლებას ეჭვში აქვს სწორედ ლუგარის ლაბორატორიის საქმიანობის ლეგალურობაში და ის ითხოვს და მოითხოვს, რომ საქართველოს მხარემ მისცეს საშუალება რუს ექსპერტებს გაეცნონ ლაბორატორიის საქმიანობას კონკრეტულად. თეთრი შური იცით რა არის? ხო იცით? აი გახლავთ ის რომ სანამ ამ ცენტრში ჩვენ შესაძლებლობები გვექნებოდა ზოგიერთ ინფექციებზე კვლევის, რომელსაც ადრე ვაგზავნიდით დასადასტურებლად რუსეთში იყო ეს პერიოდი. დღეს ეს არ არის საჭირო, იმიტომ რომ ყველაფერი აქ კეთდება. ამას მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური სარჩული აქვს და ის თუ რატომ საქართველოს მთავარი პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატები. დიახ, ჩვენი ქვეყნის მთავარი პარტნიორი არის ამერიკის შეერთებული შტატები. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არანაირი იურიდიული ვალდებულება არ აქვს რუსეთის ფედერაციასთან, კიდევ ერთხელ მზად ვართ, რომ ისინი დავპატიჟოთ და კიდევ ერთი ახალი წვრთნები ჩავატაროთ საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით. რაც შეეხება ორხრივად, ვამბობთ, რომ ორხრივად, რა თქმა უნდა, ეს არ განხორციელდება და ჩვენ არანაირი ვალდებულება ამ კონვენციის ფარგლებში ორხრივად მათი მოწვევის შესახებ არ გვაქვს. თითქმის 9 საათია, რაც პარლამენტში მიმდინარეობს მთავრობის ანგარიშის განხილვა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს სესიის ფორმატში განიხილავენ სწორედ მთავრობის ანგარიშს, რომელიც უკავშირდება პანდემიის პირობებში მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს, მათ საქმიანობას. მთელი დღის განმავლობაში საკმაოდ ხმაურით მიმდინარეობდა სესია, ის ჯერ არ დასრულებულა. ახლა ამ წუთებში სიტყვით გამოდიან კომიტეტების თავმჯდომარეები, შემდეგ უკვე დაგეგმილია ფრაქციების ხელმძღვანელების გამოსვლები. მთავრობის წევრები რჩებიან ჯერჯერობით სხდომათა დარბაზში და სხდომა გრძელდება. პარლამენტიდან ბოლო დეტალებით ქეთი ნადიბაიძე საუბრობდა. მადლობა ქეთი. გიორგი გახარიას გამოსვლიდან პარლამენტში რამდენიმე საკითხი დაზუსტდა. მხოლოდ ოპოზიციის მიერ დასმული შეკითხვის შემდეგ გაირკვა, რომ კანონდამრღვევი ყოფილი პროკურორი ფარცხალაძე დასჯილია. ოპონენტებმა პასუხის სახით მოისმინეს ჩასწორებული ბიუჯეტის პარამეტრები, თუმცა ზეპირი ინფორმაციის ფორმით. ბიუროკრატიულ ხარჯებზე, გაფლანგვასა და კორუფციაზე დასმული კითხვების პასუხად ოპოზიციამ ანტიკრიზისული გეგმის მორიგი პრეზენტაცია იხილა, რომელსაც მინისტრებთან ერთად ესწრებოდნენ ეპიდემიოლოგებიც. მთავრობამ სწორედ თეთრ ხალათს ამოფარებული სტატუსი მიიღო დღეს. ხანგრძლივი მოსმენა პარლამენტში, როგორც ჩანს, მინისტრთა კაბინეტისთვისაც მოსაწყენი აღმოჩნდა, მათი ნაწილი პირბადეების მიღმა ამთქნარებდა კიდეც. ჩვენი კოლეგა ქეთი ხიდიშელი ისმენდა დღევანდელ განცხადებებს. ქეთი ქართული ოცნება წინასწარ ამბობდა, რომ პრემიერს ყველაფერზე ექნებოდა პასუხი, იყო თუ არა ეს ასე დღეს. ერისო პლენარული სხდომა დღეს სწორედ გიორგი გახარიას სიტყვით გამოსვლით გაიხსნა და ახლობით საათნახევრის განმავლობაში საუბრობდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი მთავრობის გაკეთებულ საქმეებთან დაკავშირებით, თუმცა ოპოზიციის წარმომადგენლებმა კითხვებზე პასუხი მაინც ვერ მიიღეს. პოლიტიკური პარტიების წევრები აცხადებდნენ, რომ გიორგი გახარიას მიერ წარმოდგენილი ანგარიში ეხებოდა უკვე გაკეთებულ საქმეებს და არაფერი თქმულა სამომავლო გეგმასთან დაკავშირებით. დაახლოებით 8 საათიანი განხილვის შედეგად შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოებამ ორი სიახლის შესახებ გაიგო. პირველი ის, რომ მთავრობა კორექტირებულ ბიუჯეტს საკანონმდებლო ორგანოში 5 ივნისამდე წარადგენს და ასევე ის, რომ ოთარ ფარცხალაძე კანონდარღვევისთვის დასჯილია. პარლამენტში პანდემიაზე სასაუბროდ მისულმა მინისტრებმა უსაფრთხოების ნორმები თავად დაარღვიეს და ხურულ სივრცეში პირბადე მთავრობის მხოლოდ რამდენიმე წევრს ეკეთა. თუმცა მინისტრები მედიის ობიექტივში სხვა მიზეზის გამოც მოხვდნენ. პლენარულ სხდომაზე მთავრობის ნახევარ შემადგენლობას ეძინა.
მთავრობისგან განსხვავებით აქტიური იყო ოპოზიცია. რატომ არ დაურიგდათ დახმარება უმუშევრად დარჩენილებს? რატომ არ გამოიყენა მთავრობამ საპენსიო ფონდი? რატომ ჰქონდა ადგილი შერჩევით სამართალს და რატომ არ წარმოადგინა ხელისუფლებამ კორექტირებული ბიუჯეტი? ოპოზიცია შეკითხვების დასმის შესაძლებლობა ორთვიანი ლოდინის შემდეგ დღეს მიეცა. თუმცა პასუხად ისევ ანტიკრიზისული გეგმის მორიგი პრეზენტაცია მიიღეს. სიახლე იყო მხოლოდ ბიუჯეტი, რომლის პარამეტრებიც გახარია მზეპირად წარმოადგინა. ჩვენი ხარჯები, ჩვენ ასევე ღია ვთქვით, ეს ყველაფერი არის გაჟღერებული და დაფიქსირებული, რომელიც ასევე წარდგენილი იქნება ამ კრიზისული ბიუჯეტის ფარგლებში. 350 მილიონი ეს არის კონკრეტულად ჯანდაცვის ხარჯები ვირუსთან ბრძოლის, პირდაპირ ტესტი, აღჭურვილობა, მკურნალობა და კიდე ბევრი რაღაცა. სამწუხაროდ აღნიშნეთ, რომ ეკონომიკური პროგნოზი მე მგონი შეუძლებელია ვინმე რო გააკეთოსო და ავწევ მე მგონი პირდაპირ აღიარება ჩვენებას სიძილებით, რომ არანაირი ეკონომიკური პროგნოზი არ გაგაჩნია და ქვეყნის ეკონომიკის კრიზისიდან გამოსვლის გეგმაც არ გაგაჩნიათ. ეხლა რა ეტაპზე ვართ ეპიდემიოლოგიურად ეკონომიკის ამუშავების კუთხით როგორ უნდა დაადასტურონ მოქალაქეებმა რომ დაკარგეს ამ ერთი შემთხვევა იყო კითხვა რომ გალერეაში აბარებდაო და ისიც სურათებს და დოკუმენტი აქვს რომ ფულს იღებდა იქიდან. რა თქმა უნდა ეს შეცდომა. თუ ასეთი შემთხვევა არსებობს ამ ადამიანს უარი ეთქვა კონკრეტული გვარი და ერთ დღეში ეს პრობლემა გადაწყდება. და ჩემი ტელეფონი ხო გაქვთ? გვარი მომწერეთ ამ ადამიანს მხატვარს აბარებს აიაკ და არ გაუკეთდა. მე ერწმუნეთ რომ ერთ საათში მოგვარდება ყველაფერი. დაასახელეთ მსოფლიოში ერთი ქვეყანა მაინც გარდა საქართველოსი, რომელმაც კორონავირუსის პანდემიის პერიოდში საკუთარ მოქალაქეებს არ გაუწია არც ერთი თეთრი ფულადი დახმარება. არ დავასახელებ, ვერ ხედავ ბატონ რომანს, არ მაინტერესებს საერთოდ სხვა ქვეყნები და არ ვედრები არავის, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რა შეუძლია და რას აკეთებს საქართველოს მთავრობა. ოპოზიციას არც ოთარ ფარცხალაძის კანონდარღვევა დავიწყებია. ყოფილი პროკურორი ავტომობილით ნებართვის გარეშე გადაადგილდებოდა. პრემიერმა დღეს ფარცხალაძე სამაგალითოდ დასაჯა, თქვა რომ კანონდარღვევი პროკურორი დაჯარიმდა. გიორგი გახარიას დღეს საუბარი იმ თემაზეც მოუხდა, რომელსაც წერტილი ერთხელ უკვე დაუსვა. ვერც ლობიზმისთვის გადახდილ მილიონებს გაექცა. თავარი, რომელიც აწუხებდა ხალხს ამ საგანგებო მდგომარეობის დროს, ეს იყო შერჩევითობა, ეს იყო რომ კანონის წინაშე არ იყო ყველა თანასწორი და თქვენ იცით მაგალითები, როდესაც ადამიანებს შესაძლოა საბადმყოფოში არ შეეძლოთ საკუთარი ოჯახის წევრების წაყვანა, მაგრამ ხედავდით ბატონი ფარცხალაძე როგორ დასეირნობდა თბილისის ქუჩებში. ეხლა ფარცხალაძის მაგალითზე რა კომენტარი უნდა გაეკეთოთ? დააშავა, დაჯარიმდა, გადაიხადა, ეგეთები ბევრი დაჯარიმდა, 9000 ჯარიმა. მაგერა ვარ გონი, რა თქმა უნდა დაჯარიმდა. ჩვენ სამართლებრივ სახელმწიფოში ცხოვრობთ. დააშავა, დაჯარიმდა. ეროვნული დროშების ჩამოკიდება რატო იყო ბატონ პრემიერო პრობლემა ქალაქში ამ დღეს აღსანიშნავად? თქვენ იცით რომ პანდემიის გარდა რაზეც ცოტა ხანში დაუბრუნდები, ერთ-ერთი დიდი პრობლემაა პოლიტიკური კრიზისი, რომელიც ჩვენ შორის არის. ჩვენ ვთქვით რომ პოლიტპატიმრები იყვნენ, ვთქვით რომ ერთი პოლიტპატიმარი ისევ ციხეშია, თქვენ მათ პოლიტპატიმრებად არ აფასებთ. ვინ გირჩიათ რომ მთავრობის მაგალითად ლობისტი იმართავდეს წერილით პარტნიორებს, ეგ ითვლება სამარცხვინო და ავტორიტარული რეჟიმებისთვის დამახასიათებელ ამბად. მინდა უბრალოდ გაგიზიაროთ. სხვა თუ არაფერი არ გაქვთ რომ ეროვნული დროშები რატო არ ჩამოვკიდეთ. ჩვენ აბსოლუტურად გააზრებულად გავაკეთეთ ასეთი რამ. 26 მაისი, აი ასე დროს, როდესაც სოციალური ცხოვრება შეზღუდული, ეს ყველაფერი გავაკეთეთ ლიმიტირებულად. ლობისტებთან დაკავშირებით თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ეს რჩევა თუ ჩვენება, საერთოდ ეხა ღიმილის მომგვრელია. თუმცა გავითვალისწინებ, ჩემთვის საქართველოში საერთოდ პოლიტპატიმრები არ არსებობს. ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ზოგიერთი შეკითხვა, რომელსაც ასე თუ ისე საქმიანი ხასიათი აქვს, შეფუთულია რაღაც პოლიტიკური სპეკულაციით და შეურაცხყოფელიც არის, განსაკუთრებით იმ პოლიტიკური ძალისგან, რომელზეც სულ ეხლახანს დავითვალეთ და 55 სტრასბურგიდან 55 საქმეა ჩამოსული, რომელიც ადასტურებს წამებას და არაადამიანურ მოპყრობას. გასაგებია, რომ დღეს აქ პერსონალურად ცდილობთ პოლიტიკური ქულები ჩაიწეროთ ექიმების ხარჯზე, რომლებიც ხშირად ხელფასებსაც ვერ იღებენ. თავმომწონეთ პოზირებ თითქოს დაგვავიწყდა, რომ თქვენთვის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ჩალის ფასი აქვს და რომ თქვენი მოტიკტოკე ბატონის გადასარჩენად მზად ხართ ადამიანებს ცხოველებისთვის განკუთვნილი ტყვიები სახეში დაუშინოთ.
გიორგი გახარია არის ჯალათი. ამუეფარა თუ არა მთავრობა თეთრ ხალათს რთული სათქმელია, თუმცა ფაქტია, რომ გიორგი გახარია საკანონმდებლო ორგანოშიც ექიმებთან ერთად მივიდა. მაშინ როცა ეპიდემიოლოგები პანდემიის წინააღმდეგ უნდა იბრძოდნენ, მინისტრებისთვის განკუთვნილი პოდიუმიდან პრემიერის გამოსვლას უსმენდნენ. მათ შორის პოლიტიკურ ბრალდებებს, რომელიც გახარიას მოხსენებაშიც მრავლად იყო. სამწუხაროა, როდესაც ქვეყანაში, რომელიც პანდემიას ებრძვის, პატარა ქვეყანაში, რომლის რესურსებიც არის საკმაოდ შეზღუდული, საერთოდ ტესტირების თემა ხდება პოლიტიკური სპეკულირების თემა. ეს ახლა სხვა თემაა, ჩვენი პოლიტიკური კულტურის თემა. ძალზედ ასეთი აქტუალური თემა ზოგიერთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოცეკვავის ეს ჩვენი მოქალაქეების საზღვარგარეთიდან დაბრუნება. მარტივ ციფრებს ვიტყვი უბრალოდ. სულ დღეს საქართველოში დაბრუნებულია 12720 ადამიანი. სახელმწიფოს დახმარებით ორგანიზებულად ეს ხდებოდა ძირითადად ევროპის ქვეყნებიდან, მაგრამ გარდა ამისა მინდა გითხრათ, რომ 21198 ადამიანს ეს არის საქართველოს მოქალაქეები, რომელსაც საგარეო საქმეთა სამინისტრომ და მთავრობამ ადგილზე გაუწია დახმარება. პოლიტიკურ ცეკვას საზოგადოება კიდევ ნახავს. პარასკევს გიორგი გახარია პარლამენტში ისევ მივა. ამჯერად ინტერპელაციის წესით ნაციონალურ მოძრაობას შეკითხვა სიღარიბესთან დაკავშირებით აქვს. გიორგი გახარია სიტყვით გამოსვლას დღეს არასაპარლამენტო ოპოზიციაც უსმენდა. პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ კითხვებზე პასუხი ვერ მიიღეს. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის ქება და დარჩათ შთაბეჭდილება, რომ გიორგი გახარიამ დღეს ანგარიში ჩააბარა ბიძინა ივანიშვილს და არა ხალხს. დღეს ჩვენ ვნახეთ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, რომელიც ძალიან რაღაცა თვითკმაყოფილი მოჩვენებოდა და მე მგონი მას არ ესმის რამდენად ძიმე ფონი არის, სოციალური ფონი. შიმშილია ქვეყანაში და მშიერი მოსახლეობის პრემიერ-მინისტრი ასე თვითკმაყოფილებით და ასე თავის თავს ტარს ნამდვილად არ უნდა უკრავდა. ვერანაირი სიახლე ვერ დავინახეთ და ვერ მოვისმინეთ გარდა იმისა, რომ თურმე რა მაგრები ვარ და რა გადასარევად არის ყველაფერი. მე ვერ მოვისმინე, რას უპირებენ ჩვენს მოსახლეობას, რომელსაც მთელი ამ კრიზისის განმავლობაში არც ერთი თეთრით არ დახმარებია რეალურად. დღეს გიორგი გახარიამ ანგარიში ჩააბარა ბიძინა ივანიშვილს, რადგან ის არ ესაუბრებოდა ქართულ ხალხს, ის არ საუბრობდა ქართული ხალხის პრობლემებზე. ეს იყო ერთი ადამიანისთვის ჩაბარებული ანგარიში. ყველა შეკითხვა, რომელიც იყო კრიტიკული, აბსოლუტურად ყველაზე გაცემული პასუხი ეს იყო უბრალოდ პასუხისთვის და გაცემული აბსოლუტურად უარგუმენტო პასუხი იყო აბსოლუტურად ყველაფერზე, რაც თავარია და ერთადერთი რაც დავინახეთ და დავიმახსოვრეთ ეს იყო, რომ პრემიერ-მინისტრი იყო საკუთარი თავის ქებით და თავისი მინისტრების ქებით დაკავებული. პრემიერის დღევანდელი გამოსვლა იყო საარჩევნო კამპანიის დასაწყისი, რომელსაც ქართული ოცნება გეგმავს. ჩვენ ვხედავთ, რომ მას ჰქონდა თავისი დღის წესრიგი, მას არ აინტერესებდა კონკრეტულ კითხვებზე პასუხების გაცემა, მას აინტერესებდა ისეთი პასუხების გაცემა, რაც ორიენტირებული იყო მხოლოდ და მხოლოდ ოცნების ამომრჩეველზე და არა მთლიანად მთელ საქართველოზე. პლენარული სხდომა საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებშიც გრძელდება. არჩილ თალაკვაძეს უფლება აქვს, რომ მიიღოს გადაწყვეტილება და ამოქმედოს პროცედურა ეგრეთ წოდებული საათის გაჩერების შესახებ, რაც ნიშნავს იმას, რომ პლენარული სხდომა შესაძლოა გვიან ღამემდეც გაგრძელდეს. მე გეტყვით, რომ ეს გიორგი გახარიას უკანასკნელი ვიზიტი არ არის საკანონმდებლო ორგანოში. ამ კვირის განმავლობაში საქართველოს პრემიერ-მინისტრს პარლამენტში მოუწევს პარასკევსაც მისვლა, თუმცა ამჯერად ის ინტერპელაციის წესით არის დაბარებული. მადლობა ქეთი, პირდაპირ ეთერში ქეთი ხიდიშელი საუბრობდა. პარლამენტში მიმდინარე განხილვის ირგვლივ მსჯელობა გაგრძელდება დღეს გიორგი თარგამაძის ფორმულაში ზუსტად საღამოს 9 საათზე. გახარიას პარლამენტში მისვლას დაამტყვია, როგორც ჩანს, ქართულმა ოცნებამ იმ საკითხის გამოცხადება, რომელიც მოსახლეობის უდიდეს ნაწილს თვეების პრობლემად ექცა. 29 მაისიდან საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა აღდგება. 1 ივნისიდან მუშაობას განაახლებს კაფე-ბარები და სასტუმროები, თუმცა ობიექტების მფლობელებისთვის გაურკვეველია რა რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ. უფრო მეტიც, ბიზნესის უმეტესობა შესაძლოა გაკოტრების წინაშე აღმოჩნდეს, რადგან უკვე არსებული საგადასახადო და საბანკო დავალიანების გადავადების შესახებ მათი მოთხოვნა მთავრობამ არ გაითვალისწინა. საზოგადოების დიდი ნაწილის უკმაყოფილების შემდეგ მთავრობამ მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობის აღდგენის გადაწყვეტილება მიიღო. შეზღუდვა გაუქმდა საქალაქთოშორისო მიმოსვლაზეც, მუშაობას 2 დღეში განაახლებს საქართველოს რკინიგზაც. თუმცა დღეს არც მთავრობის მეთაურს და არც ქალაქის მერს უთქვამს, როგორ მოხდება პანდემიის დროს გამოცხადებული მთავარი რეკომენდაციის დისტანციის დაცვა საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ცნობილი მხოლოდ ის არის, რომ გზავრობისას პირბადის ტარება სავალდებულო იქნება. ტრანსპორტში კი კონდიცირება არ ჩაირთვება. როგორც მეტროში
ავტობუსებში და მიკროავტობუსებში აუცილებელი იქნება პირბადის ტარება. სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია და ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ, ჩვენ ამას გავუწევთ ზედამხედველობას, ასევე უნდა გაფრთხილდეს ჩვენი ავტობუსების მძღოლები, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს კონდიცირება ჩართული. ფანჯრები ღია. ჩვენი თანამშრომლები მოძრაობენ როგორც შიგნით ტრანსპორტში, ასევე მოხდება გაჩერებებიდან გაკონტროლება. შეიძლება მოგვიწიოს გარკვეული რაოდენობრივი კონტროლის დაცვა, იქიდან გამომდინარე, რომ არ მოხდეს გადავსება საზოგადოებრივი ტრანსპორტის. მაგალითად, რო ავიღოთ მიკროავტობუსების შემთხვევაში ფეხზე დგომა რომ არ დაუშვათ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში შეიძლება ისევ ძიმე სურათი მივიღოთ. აქედან გამომდინარე, ერთადერთი რაც შემიძლია ახლა გითხრათ არის ის, რომ იგივე რეჟიმში როგორც ეს იყო იანვარში, ასე ვთქვათ, 100%-იანი სრული გახსნა საზოგადოებრივი ტრანსპორტის პირველ ეტაპზე ნამდვილად არ მოხდება. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებითვე 1 ივნისიდან გაიხსნება ღია რესტორნები, კაფე-ბარები, დახურული სივრცეები და სასტუმროები კი 8 ივნისიდან. თუმცა სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს შეუძლებელია. სასტუმროებისა და რესტორნების გაერთიანებაში ამ დრომდე ელოდებიან საკოორდინაციო საბჭოსგან კონკრეტულ რეკომენდაციებს, რომელთა დაცვაც სავალდებულო იქნება. როგორც ირკვევა, მთავრობამ 2 კვირის წინ მისივე შემუშავებული შეზღუდვების პაკეტი არ დაამტკიცა. ბიზნესი კი ახლა გაურკვევლობაშია. ძალიან კარგია, რომ გავიგეთ, რომ შეგვიძლია გავხსნათ ობიექტები, თუმცა დღემდე ველოდებით გაიდლაინებს იმისთვის, რომ ჩამოვყალიბდეთ საერთოდ ვიხსნებით თუ არ ვიხსნებით, შეგვიძლია გახსნა თუ არ შეგვიძლია გახსნა. გვიღირს გახსნა თუ არ გვიღირს გახსნა. წინა ორშაბათს ველოდებოდი გაიდლაინებს, რადგან მანამდე აქტიურ კომუნიკაციაში ვიყავით სრულიად კერძო სექტორი მთავრობასთან, ერთად გავდიოდით ამ გაიდლაინების დამუშავებას, ერთად შევიმუშავეთ უამრავი, ესე ვთქვათ, მსჯელობა ჰქონდა, მათ შორის ამ მსჯელობას ესწრებოდა როგორც სურსათმცემლობის წარმომადგენელი, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, ასევე სრულიად, ესე ვთქვათ, ტურიზმის ადმინისტრაცია და კერძო სექტორი და წინა ორშაბათს უკვე ველოდებოდით ამ გაიდლაინების გამოქვეყნებას, თუმცა ვაგერ უკვე 10 დღე გავიდა და დღემდე არ გვაქვს ნათელი სურათი რა გავაკეთოთ და რის მიხედვით წავიდეთ და როგორ გავიხსნათ. კერძო ბიზნესის პრობლემას წარმოადგენს გადაწყვეტილების სამართლებრივი ნაწილიც. მათი თქმით, არსებული ფინანსური ვალდებულებების შესრულება მოუწევთ, თუმცა რეალურად ამის შესაძლებლობა არ ექნებათ, რაც ათასობით საშუალო და მცირე მეწარმეებს გაკოტრებამდე მიიყვანს. იურიდიულ პირებს აქვთ 3 მილიარდი ლარის სესხი ბანკებთან და ფიზიკურ პირებს, მათ შორის Airbnb-ს, ბინებს, პატარა გესტჰაუსებს, მცირე ზომის მარნებს, პატარა მცირე ზომის სატრანსპორტო კომპანიებს, ანუ მიმართულება, რომელიც ესე ვთქვათ, ტურიზმის მიმართულებით მუშაობდა, თითქმის 1,5 მილიარდი ლარი აქვს დავალიანება. ამ წუთისთვის კონკრეტულად სექტორის ვალი არის 4,5 მილიარდი ლარი. რის ერთი წლით გადავადებასაც სჭირდება 140 მილიონი დოლარი, ჩემი აზრით, ეს არის თანხა, რომელიც ქვეყანამ უნდა ისესხოს, რომ გადარჩეს ბანკები და გადარჩეს კერძო სექტორი. ეს არის გამოსავალი. 1 ივნისიდან გაიხსნება დიდი მოლები, ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის მაღაზიებიც, თუმცა რეგულაციების გამო გაუქმდება გამოსაცვლელი ოთახები. იმ შემთხვევაში კი თუ მომხმარებელი შეძენილ ნივთს უკან დააბრუნებს, მისი ხელმეორედ სარეალიზაციოდ გამოტანა 48 საათში სპეციალური დამუშავების შემდეგ იქნება შესაძლებელი. გაცვლა დაბრუნების პროცედურები გავაგრძელოთ, ნაცვლად 3 დღისა და 1 კვირის, რომელიც ახლა იყო, 2 კვირა მიეცემათ მომხმარებლებს, რომ დააბრუნონ ან გადაცვალონ პროდუქცია. ოპოზიცია შეზღუდვების გაუქმებას დაგვიანებულს უწოდებს და მთავრობას მეტი წინდახედულობისკენ მოუწოდებს. მათი შეფასებით, მთავრობა ამ მიმართულებითაც გეგმის გარეშე მოქმედებს. ევროპული საქართველოს იყო პირველი, ვინც ეს წვალე საკითხი დასვა კონკრეტული გათვლებით. ივანიშვილის მთავრობამ როგორც ჩვევია ხოლმე დააგვიანა, მაგრამ ერთი ცნობილი გამონათქვამის პერიფრაზი რომ მოვხდინო, ჯობია გვიან, ვიდრე კიდევ უფრო გვიან. და სხვა დროს ჩვენ საქმიან წინადადებს, არა ლანძღვალს, არამედ საქმიან წინადადებს უფრო სწრაფად თუ მოусმენ ხოლმე, ყველასთვის უკეთესი იქნება და შემდეგი საკითხებია ეხლა გადასახადების დაწევა ყველასთვის, ყველა მოქალაქისთვის და ყველა მეწარმეისთვის. პირველი რომ დღეს ჩვენ ვნახეთ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, რომელიც ძალიან რაღაცა თვითკმაყოფილი მეჩვენებოდა და მე მგონი მას არ ესმის რამდენად ძიმე ფონი არის, სოციალური ფონი. შიმშილია ქვეყანაში და მშიერი მოსახლეობის პრემიერ-მინისტრი ასე თვითკმაყოფილებით და ასე თავის ტარს ნამდვილად არ უნდა უკრავდეს. ეხლა რაც შეეხება ეპიდუსაფრთხოების სტანდარტებს, მე მთავარი კითხვა, რატო არ ვიცით საზოგადოებრივ ტრანსპორტში ეპიდემიური საფრთხოების სტანდარტები წინასწარ, რატო არ ვიცით შოპინგ მოლებში ეპიდემიური საფრთხოების სტანდარტები წინასწარ და რატო უნდა გავიგოთ ზეგ, როცა ადამიანები შევლენ უკვე საზოგადოებრივ ტრანსპორტში.
31 მაისიდან მუშაობას განაახლებენ მუნიციპალური მომსახურების ცენტრებიც. სავარაუდოდ ივლისიდან გაიხსნება გასართობი ცენტრები და სპორტული დარბაზები. სპეციალური რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ საზღვაო კურორტებზე დამსვენებლებს. პლაჟზე სავარაუდოდ 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა იქნება სავალდებულო. თუმცა ამ დრომდე უცნობია, რა რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ ოჯახებს და იმ დაწესებულებებს, რომლებიც ძირითადად სეზონურ შემოსავალზე არიან დამოკიდებულნი. წინასაარჩევნოდ გაზრდილი ბიუროკრატია და საგანგებო მდგომარეობის დროს შექმნილი სამსახურები სავარაუდოდ პარტიული აქტივის დასაქმებისთვის. იმ დროს, როცა სპორტული აქტივობა ქვეყანაში კორონავირუსის გამო გაურკვეველი ვადით გაჩერებულია, ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა 170.000 ლარით გაზარდა სასპორტო გაერთიანების ბიუჯეტი. საბიუჯეტო სტრუქტურაში დასაქმებული 170 თანამშრომლიდან არც ერთი დახვდა ფორმულას გადამღებ ჯგუფს სამუშაო ადგილზე. შენობის ყველა კარი ჩაკეტილია, არავინ იცის, რაში აიღებენ 70.000 ლარს ჯამში ხელფასის სახით სასპორტო გაერთიანებაში დასაქმებულები. მათ ახლა სამსახურში სიარულის არ მოეთხოვებათ. ოზურგეთის სასპორტო გაერთიანებას ბიუჯეტიდან დაფინანსება 170.000 ლარით გაიზარდა. გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტის საკრებულომ საგანგებო მდგომარეობის დროს მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის დაწყებიდან დღემდე სპორტული აქტივობები შეჩერებულია და სპორტ კომპლექსები დახურული, 30 მარტს საკრებულომ რიგგარეშე სხდომა მოიწვია და სხვადასხვა სოფლებში სპორტული წრეების გახსნის მოტივით ახალი დადგენილება დაამტკიცა. მოხსენებით ბარიტა დოკუმენტაცია გვაქვს, ანუ სექციები დაემატა სოფლებში, სპორტული სექციები და იმათი მწვრთნელები დაემატა შესაბამისად და მაგიტომ გაიზარდა სახელმწიფო ფონდი. სხვადასხვა წრეები ჩამოყალიბდა. შტატი იზრდება, ანუ ადამიანები ემატებიან. იზრდება შესაბამისად, იმიტომ რომ სოფლებში დაემატა სხვადასხვა სპორტული წრეები. გადაყენეს აბსოლუტურად მთელი ეს აქტივისტები შეიყვანეს და არ დადიან ადამიანები, არ დადიან. რა არის ადამიანები ისეთი, რომ უბრალოდ ხელფას ურიცხავ. ოპოზიციამ დადგენილებას მხარი არ დაუჭირა. ქართული ოცნების ოპონენტები განმარტავენ, რომ სასპორტო გაერთიანებაში უკვე 170-ზე მეტი ადამიანია ისედაც დასაქმებული, რაც მცირე მუნიციპალიტეტისთვის ისედაც დიდი ციფრია. გაერთიანებულ ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ ამ ფორმით მმართველი გუნდი არჩევნებისთვის ემზადება და IP-ში საკუთარ პარტაქტივსა და მხარდამჭერებს დაასაქმებს. ამ ყველაფერს აქვს ერთი მიზანი, წინასაარჩევნოდ დანიშნონ ადამიანები კონკრეტულ სოფლებში და შემდეგ ჩვენ ნახავთ ამ ადამიანებს გულზე ბეიჯებს ჩამოკიდებულს. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, უამრავი ადამიანი, აქტივისტები დასაქმებული ყავთ იმისთვის, რომ შემდეგ ეს ადამიანები გამოიყენონ წინასაარჩევნო კამპანიისთვის და ხედავთ კიდევაც ამას ჩვენ შემდეგ, რომ სხვადასხვა უბანზე შემდეგ ძალის დემონსტრაციას ახდენენ. სასპორტო გაერთიანების მისამართზე მისულ გადამღებ ჯგუფს ორგანიზაციაში უკვე დასაქმებული 172 ადამიანიდან არავინ დახვდა. ორსართულიანი შენობის ყველა შესასვლელი სამუშაო საათების დროსაც კი ჩაკეტილი იყო. საკრებულოს თავმჯდომარეთან ვართ ტელეკომპანია ფორმულას გადამღების ჯგუფი. არა. კითხვებზე პასუხების მისაღებად მუნიციპალიტეტს მივაკითხეთ, თუმცა ფორმულას გადამღები ჯგუფის შენობაში არ შეუშვეს. სატელეფონო ინტერვიუში კი საკრებულოს თავმჯდომარემ პასუხების მისაღებად მერთან გადაგვამისამართა. ოზურგეთის მერი კი ტელეფონზე არ დაგველაპარაკა. თქვენ მხარი დაუჭირეთ, ბატონო დავით. ბატონო დავით, უმრავლესობამ დაუჭირა ამ პროექტს. რას დაუჭირეთ მხარი არ იცით? ტელეკომპანია ფორმულას. ტელეფონით გკითხავთ ბატონო კოტე. საკრებულოს გადაწყვეტილება გაუგებარია ადგილობრივებისთვის. აინტერესებთ, რისთვის დასჭირდათ ხელისუფლებას ისედაც გაბერილი შტატების გაზრდა და ამაზე დამატებითი ხარჯის გაწევა. მაშინ, როდესაც რეგიონში უმძიმესი სოციალური პირობები და უკიდურესი სიღარიბეა. არასწორია შენო მაგის დროზე, როცა კომუნისტების დრო იყო და მსახურობდი და მე ბუღალტერიაში დავბერდი, ერთი ზედმეტი რომ ყოფილიყო ციხე მქონდა და ახლანდელი კანონის რა გითხრათ? რომ არასწორია, თუ არ მუშაობს და თუ ადგილზე არაა და ხელფასი ღებულობდა და კიდე დამატებით ხელფასი მისცენ, ისთვის მისცემენ და ვიღაცის კარიკატურა არის, ვიღაცის იგია და ამისთვის იმაშვებიან, აბა რა ახლა სპორტის ხალხს სპორტი გარა ექიმები ვერ დადიან სამუშაოზე და ხელფასი აქვენ დაბალი იმის რომ ვით წევიდე მართლა ახლა ექიმი და სპორტი ბურთის გაგორება და ექიმი აი ასეთი ადამიანებითა ახლა გაჭედილი პარლამენტიც, მთავრობაც, მასმედიებიც ყველა იმაში ასეთი მდგომარეობა. მაგალითი ხდება ყველაფერი ზემოდან, ხო?
რა მაგალითად იქახო იგია გამოძახილია ყველაფერი. რა უნდა გამიგვირდეს ახლა მე ამათ. საგანგებო მდგომარეობის დროს მიღებული დადგენილებით ირკვევა, რომ მმართველი გუნდი სასპორტო გაერთიანებაში სულ მცირე კიდევ 10 ადამიანის დასაქმებას გეგმავს. თუმცა ივლიან თუ არა თანამშრომლები სამსახურში, ან რა გაწეული სამუშაოსთვის მიიღებენ ხელფას, დღემდე გაუგებარია. როგორ უფასდება პოლიტიკური ერთგულება ბიზნესს? ქართული ოცნების შემომწირველ კომპანიას 2013 წლიდან დღემდე ბიუჯეტიდან 160 მილიონი ლარი გადაუხადეს. ჯეო გრუპის მფლობელებზე დაკვეთების გაცემა განსაკუთრებით გახშირდა მას შემდეგ, რაც კომპანიამ კახიკალაძის არჩევნების დროს 50.000 ლარი საარჩევნო კამპანიას შესწირა. არჩევნების შემდეგ კომპანიას მერიამ 73 მილიონის სამუშაოები დაუკვეთა. მალე უხარისხო სამუშაოებისთვის საჯაროდ გაკრიტიკებულმა ბიზნესმა უკონკურენტო ტენდერში გაიმარჯვა და 8 მილიონ ლარად ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია დაიწყო, სადაც გზა თვეებია გადათხრილია. მადლობა მინდა გადავიხადო ბიზნეს სექტორს, ყველა იმ კომპანიას, ვინც არის ქართული ოცნების შემომწირველი. თბილისის მერი იმ კომპანიას უხდის მადლობას, რომლის მფლობელებმაც ქართულ ოცნებას 2017 წელს საარჩევნოდ 50.000 ლარი შეწირეს. ახლა კი იგივე კომპანია ჭავჭავაძის გამზირზე გზის სარეაბილიტაციო პროექტს სატენდერო ვადების დარღვევით უკვე 1 წელზე მეტია ახორციელებს. იქამდე კი სამუშაოებს კახეთის გზატკეცილზე ასრულებდა. კახაკალაძე ამტკიცებს, რომ შპს ჯეო გრუპმა ტენდერში სწორედ კონკურენციის პირობების დაცვით გაიმარჯვა, მიუხედავად იმისა, რომ კონკურსის ერთადერთი მონაწილე იყო. ლოგიკურიც არის, ხო, ეხლა ბიზნესი არ შეწირავს და არ დაეხმარება იმ კონკრეტულ პარტიებს, რომლებიც დაკავებულები იყვნენ ბიზნესის წართმევით. იყო გამოცხადებული ტენდერი, რომელიც გასულ წელს დაიწყო. გამარჯვებული კომპანია არის ჯეო გრუპი. ჯეო გრუპის პოლიტიკური წარსული ფლანგვის დეტექტორმა გაარკვია. ორგანიზაციაში დაითვალეს, რომ მას შემდეგ, რაც კახაკალაძემ არჩევნებში გაიმარჯვა, მერიამ კომპანიასთან 80 მილიონი ლარის ხელშეკრულებები გააფორმა. 2013 წლიდან დღემდე კი ოცნების შემწირველ კომპანიას სახელმწიფო ბიუჯეტიდან 160 მილიონი გადაუხადა. მთავარი კითხვაა, რატომ გაუფორმა თბილისის მერიამ 8 მილიონიანი ხელშეკრულება კომპანიას, რომლის ჩატარებული სამუშაოებიც კახეთის გზატკეცილზე კალაძემ საჯაროდ გააკრიტიკა. კომპანია დაარსდა 2008 წელს და ყავს ორი დამფუძნებელი, გიორგი მარკვაიშვილი და ნინო კიკაბიძე. ორივე მათგანი 2017 წლის არჩევნებამდე იყვნენ ქართული ოცნების შემომწირველები. პირველი კითხვის ნიშანი ალბათ ის არის, მაშინ, როდესაც თბილისის მერი არ იყო კმაყოფილი კახეთის გზატკეცილის რეაბილიტაციით, რატომ გააფორმა ხელშეკრულება ისევ ამ კომპანიასთან. ის რაც ფლანგვის დეტექტორს კითხვებს უჩენს, გასაგებია ოპოზიციური პარტიებისთვის. ისინი შესაძლო კორუფციასა და ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებზე მიანიშნებენ. ნორმალურ ქვეყანაში დაიწყებოდა ამ კომპანიას და ამ კომპანიის მიმართ, ვინც ხელშეკრულებას აფორმებს, გამოძიება და მარტივად დაადგედნენ, რომ უბრალოდ ატკატებში და კორუფციაშია ჩაფლული როგორც დედაქალაქის მთავრობა, ასევე ის უწყებები, რომლებიც უფორმებენ ამ კომპანიებს ხელშეკრულებებს. რა თქმა უნდა, ეს არის საბიუჯეტო კორუფცია, ეს არის სწორედ იმის მიზეზი, რომ მილიარდობით ლარი იხარჯება ამ ქვეყანაში და სიღარიბე კვლავ იზრდება. მე სხვათა შორის იქ მაცხოვრებელი ვარ და უმძიმესი და ურთულესია იქ მცხოვრებთათვის. ამდენი ხნის განმავლობაში ეს დაუსრულებელი სამუშაოები პრობლემას ქმნის მოსახლეობისთვის და ზოგჯერ ფიქრობ ეს ხელოვნურად ხომ არ ხდება რაღაც საარჩევნო კალენდართან მიახლოებული. ეკაბესელიას გარდა გაჭიანურებული სარეაბილიტაციო სამუშაოებით ჭავჭავაძის ქუჩის მცხოვრებლებით შეწუხდნენ. 1 წლის წინ დაწყებული სამუშაოები შესაძლოა კიდევ რამდენიმე თვე გაგრძელდეს. უშუალოდ შემწირველებს ფორმულა ვერ დაუკავშირდა. კომპანიის სხვა თანამშრომლები კი ფულად გადარიცხვასთან დაკავშირებით დასმულ კითხვებს არ პასუხობენ. დავიტანჯე, დედიკო, დავიტანჯე. 1 წელია უკვე, ძალიან ძნელია რა. იცი რა, აი სკამებიც არ არის. აი ახლა აქ კი ასეთ, მაგრამ აი საერთოდ რო იწყებდნენ, ხო? რაღაც ასე იმით ერთ გაჩერების გასწრი, რაღაც გაჩერების გასწრი ყოფილიყო სკამი. ძალიან გაგვიჭირდა. დისკომფორტი არის. არა, იმედია მალე გააკეთებენ და დისკომფორტიც აღარ იქნება და ერთხელ გაკეთებული წესერად დიდხანს გაყვება ალბათ. ეს ასფალტის ზედაფენა ახლიდან არის გადაგებული რა და რა მიზეზით არ ვიცი რა. ნუ უბრალოდ მოუმატეს და ნახავთ არ ვიცი. არა, უხარისხოთ არ იყო, რაღაც გამორჩენა იყო და ეხლა გაასწორეს. მიმდინარეობს საკომუნიკაციო ჭების მოყვანა გზის სავალ
ნისლულზე და შემდეგ დაიწყება უკვე ასფალტის ზედაფენის დაგება. სამუშაოები დასრულდება სადღაც 15-დან 20 ივნისამდე. ერთ-ერთმა ორგანიზაციამ გამოქვეყნა კვლევა, რომ ჯეოგრუპი არის ქართული ოცნების შემწირველი, ახორციელებს უხარისხო სამუშაოებს. მაგაზე ინფორმაცია მე არ მაქვს. დაგვიანებულად გიდაროს თუ არა აქ სამუშაო? არ მუშაობს დაგვიანებულად, ყველაფერი ეტაპობრივად მიმდინარეობს. აგვირწნათ მაყურებელს ახალს და რატო გადაითხარა თავიდან დაგებული საფარი? თავიდან არ გადათხრილა, უბრალოდ ჭების ამოწევამი და აქ იყო საკომუნიკაციო იმებს ხედავთ, რამდენიც არის აქ ჭები, ეს ჭები რომ თავიდან ამოწეულიყო, აგზა ვერ გაიხსნებოდა. ქართული ოცნების დეპუტატის ბექაოდი შარიასთვის, მართველი პარტიისთვის შეწირული ათასები და შემდეგ ტენდერების მოგება კომპანიების პოლიტიკური გემოვნებით დისკრიმინაცია. სავარაუდო კორუფციაზე კითხვების დასმა კი საკუთარ კომპეტენციას არ მიაჩნია. პოლიტიკური გემოვნების გამო არ ვიცი, ადამიანების დისკრიმინაცია არ მიმაჩნია, სწორად პოზიციის იქნება თუ ოპოზიციის. კითხვებს არ დასვათ, როგორც დეპუტატი. ვის კითხვებს დავსვავ ხა? მიჩენს თუ არა კითხვებს აი ეს დრო, აი ტენდერებს იგებენ ქართული ოცნების შემწირველი. ეს მუნიციპალიტეტის დონეზე წყდება, ეს რაღაცა პარლამენტის წევრის. პარლამენტის დონეზე არ წყდებათ თქვენ დეპუტატი. ტენდერზე გესაუბროთ ხა, რომელ კახეთის გზატკეცილზე? ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის პროექტს ახორციელებს ქართული ოცნების შემწირველი. კახეთის გზატკეცილი იქნება თუ ჭავჭავაძის გამზირი, ერთნაირი ჩემი პრეროგატივა ეგ არ არის. ფლანგვის დეტექტორის კვლევით იმ 160 მილიონიდან, რომელიც სახელმწიფომ ჯეოგრუპს ტენდერებით გადაუხადა, 8 მილიონი გამარტივებული შესყიდვაა. ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფომ კომპანიას ხელშეკრულება პირდაპირ კონკურსის გარეშე გაუფორმა. გაზპრომთან გაფორმებული კონტრაქტის დაუყოვნებლივ გასაჯაროებას მოითხოვენ მთავრობისგან ოპონენტები. ეჭვები საიდუმლო ხელშეკრულების მიმართ მას შემდეგ გამძაფრდა, რაც ივანიშვილის გუნდი თავად მოსკოვიდან ამხილეს. კრემლის პოლიტიკური იარაღს საქართველოსთვის ბუნებრივი აირი არ გაუიაფებია. არადა ეკონომიკის მინისტრი ჯერ კიდევ გუშინ ამტკიცებდა, რომ გაზპრომთან განახლებული შეთანხმებით ქართული მხარე ბუნებრივ აირს 15%-ით შემცირებული ტარიფით მიიღებს. ივანიშვილის საგარეო ორიენტაცია ერთადერთია, რასაც ოპოზიცია მთავრობის გადაწყვეტილებას უკავშირებს. გაზპრომმა საქართველოს ეკონომიკის მინისტრის სიცრუეში დაადანაშაულა. რუსულმა კომპანიამ უარყო ნათია თურნავას გუშინდელი განცხადება. თითქოს ახალი ხელშეკრულებით ქვეყანა გაზს 15%-ით ნაკლებ ფასად მიიღებს. ფასი საქართველოსთვის იქნება ისეთივე, როგორიც ადრე იყო საკონტრაქტო მოცულობის წლიური 100%-იანი გამომუშავებისას. ამჟამად ამ შერჩევის ვალდებულებები მკაცრად არის დაფიქსირებული. ნათია თურნავას დღეს საკანონმდებლო ორგანოში ყოფნისას განმარტება არ გაუკეთებია, თუმცა მისი განმარტების მოსმენა თანაგუნდელებისთვის საჭირო არცაა, რადგან ქართული ოცნების დეპუტატებს ეჭვი მინისტრის განცხადებაში არ შეაქვთ. მათი ნაწილის თქმით, გაზპრომის თემის აქტუალიზებას ოპოზიცია და მედიის ნაწილი ხელოვნურად ცდილობს. მოლაპარაკებული თემა ფასთან დაკავშირებით არის კომერციული ნაწილი, რომელიც საერთო შეთანხმებით არ ქვეყნდება. ასე რომ მე სურვილი მაქვს, რომ დაუჯერო ჩემ ეკონომიკის მინისტრს, თქვენ სურვილი გაქვთ, რომ დაუჯეროთ გაზპრომს. მე დავეყოლი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის მინისტრის განცხადებას, ჩემთვის ის არის სანდო, რომელიღაც უკუპანტების ენა მე ნაკლებად ვასწრებს და ამიტომ ცხადია ის რაც ნათიამ ეს იქნება შესაბამისად სწორი. ოცნების დეპუტატებისგან განსხვავებით განმარტებებს ითხოვენ საპარლამენტო ოპოზიციაში. ხელისუფლებას ანტისახელმწიფოებრივ ქმედებაში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ ქვეყანამ 2017 წელს გაზპრომთან ხელშეკრულების გადახედვით მნიშვნელოვნად იზარალა და ეს ტენდენცია ახლაც გრძელდება. გაზპრომის მხრიდან გაკეთებულმა განცხადებამ კვლავ გახადა ცხადი, რომ ამჯერადაც საქართველოს მთავრობა არაუბრალოდ საქართველოს მოქალაქეების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, არამედ ატყუებს კიდევაც მოქალაქეებს, როცა საქმე ეხება განახლებულ ხელშეკრულებას. ამიტომ მოქალაქეებმა ძალიან კარგად უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს მთავრობა, როცა საქმე ეხება მის როგორც სტრატეგიულ, ისე პოლიტიკურ ინტერესებს, მათ საწინააღმდეგოდ. გაზპრომთან დადებული ხელშეკრულება ეს არის კიდევ უფრო გაუარესებული წინასთან შედარებით. სოფლიოში ნავთობის ფასები დაეცა და გაზის ფასი არის განახევრებული მთელ სოფლიოში. აი საოცარი ფასით მიეწოდება გერმანიას რუსული გაზი $75 1000 კუბურ მეტრზე. როდესაც 2 წლის წინ $350 იყო და საქართველოს კვლავ იგივე ფასით აწვდიან $180. მოიტყუა ეკონომიკის მინისტრმა. ამ ტყუილებით არ ცხოვრობენ. ოცნების მთავრობის ტყუილები არაკვირვებს არასაპარლამენტო ოპოზიციას. მათთვის ნათია თურნავას გუშინდელი განცხადება პირდაპირ ნიშანია იმისა, რომ ხელისუფლება საგარეო ორიენტაციას ხიად იცვლის. ამას გაცილებით შორს მიმავალი კვალი აქვს და ეს კვალი არის იმაზე, რომ ქართული ოცნება მთლიანად იცვლის საგარეო ორიენტირს
ისინი დასავლეთზე ამბობენ, რომ ესეთი დასავლეთი არ გჭირდება და როგორც ჩანს აპირებენ რუსეთთან თანამშრომლობას და თანამშრომლობის ერთ-ერთი მთავარი ინდულგენცია, რომელიც ახლა უნდათ რომ პუტინს გადაუხადონ, არის რუსული გაზი. ამ ხელისუფლებას აქვს კაპიტულანტური საგარეო პოლიტიკა, ეს ვასალური მენტალობა და მისი პოლიტიკური და ეკონომიკური კურსი ყოველთვის სამწუხაროდ როგორღაც ემთხვევა რუსეთის ფედერაციის საუკეთესო ინტერესებს და ჩვენ ეს ვნახეთ არაერთ კომუნიკაციაში ჩვენი დასავლელი მეგობრების მხრიდან. სამწუხაროდ პირველად არ არის, როდესაც რუსეთი აშარჟებს საქართველოს ხელისუფლებას. რუსულმა გაზპრომმა საქართველოს ხელისუფლების გაშარჟება სპეციალისტების აზრით გასაიდუმლოებული დოკუმენტის დახმარებით შეძლო. მათი თქმით, რუსეთი რომ ჰიბრიდულ ომში ნავთობს აქტიურად იყენებს, ახალი ამბავი არაა. მოითხოვენ, რომ ხელშეკრულების პირობები გასაჯაროვდეს. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა მინისტრის ტყუილი ნიადაგის მომზადება იყოს იმისთვის, რომ რუსულ გაზზე ქვეყანა უფრო დამოკიდებული გახდეს. აუცილებელია საქართველოს ხელისუფლებამ გაიაზროს, რომ რუსეთი ყოველთვის ეცდება ხელისუფლების როლის დაკნინებას, სახელისუფლებო ინსტიტუტების შესუსტებას და სწორედ ამასთან გვაქვს საქმე შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ამხელს ქალბატონ თურნავას სიცრუეში, ეს არის ხელისუფლების შეცდომა, ერთის მხრივ იმიტომ, რომ ის ფასს არასაჯაროებს. შეკითხვა ამ შემთხვევაში რაც იბადება, ეს არის რატომ დაჭირდა მინის ტყუილი, ხო არ იგეგმება კიდევ უფრო გაზრდა საქართველოს ენერგოდამოკიდებულებისა რუსეთზე და ამ დამოკიდებულებაში ხო არ არის რაიმე კორუფციული ინტერესები საქართველოს მთავრობის მხრიდან. რუსულ გაზპრომთან ბოლოს ხელშეკრულება 2017 წელს გადაიხედა. ხელშეკრულება მაშინაც საიდუმლოდ გაფორმდა. არაოფიციალური ინფორმაციით საქართველოს გაზპრომისგან ბუნებრივ აირს 1000 კუბურ მეტრს $185 ყიდულობს. მინისტრმა ტარიფის 15%-იანი შემცირება დაანონსა, თუმცა რუსული კომპანია ამ ინფორმაციას უარყოფს. შეზღუდვების მოხსნის შემდეგ ინფექციონისტები COVID-19 შემთხვევების მატებას ვარაუდობენ. წყარო, საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ტურიზმი იქნება. სპეციალისტები შეზღუდვების მოხსნის აუცილებლობაზე საუბრობენ, თუმცა მიაჩნიათ, რომ ხელისუფლება მსგავს ნაბიჯებს განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა დგამდეს. ძირითადი კითხვები კი ქვეყნის მთავარ ინფექციონისტთან სულ სხვა საკითხს უკავშირდებოდა. თენგის ცერცვაზე საზოგადოებაში გამოწვეული აჟიოტაჟის გამო განმარტებების გაკეთება მოუხდა ანტისხეულებზე ჩატარებული კვლევის შედეგებთან დაკავშირებით. ცერცვაზემ დააზუსტა მისივე განცხადება, რომ შედეგების თანახმად COVID ინფექცია 1000 ადამიანიდან არა 6%-ს, არამედ 0.6%-ს აქვს გადატანილი. 1000 კაციდან 6 ადამიანს აღმოაჩნდა COVID-19-ის ანტისხეულები. გადაიტანა თუ არა საქართველოში COVID-19 ათასობით ადამიანმა. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგის ცერცვაძე დღეს საკუთარ ვარაუდს აზუსტებს და აღნიშნავს, რომ გამოკვლეული 1000 ჯამთელი ადამიანიდან სწრაფი ტესტით კორონავირუსის ანტისხეულების მატარებელი 0.6%-ია. ეს დაახლოებით 30000 ადამიანია. ეს ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ ისინი არიან სეროპოზიტიურები, ანუ მათ აქვთ ანტისხეულები. ვიმეორებ 1000 გამოკვლეული ადამიანიდან ჩვენ სწრაფი მარტივით გავაკეთეთ, ელაზეთი არ გავიკეთებია, იმუნოგლობულინი G ანტისხეულები აღმოაჩნდა 6 ადამიანს. ეს არის დაახლოებით 0.6% გამოკვლეულების. ინფექციონისტებს სავარაუდო ინფიცირებულთა რაოდენობის დასახელება უჭერთ, თუმცა მაია ბუწაშვილი ვარაუდობს, რომ საქართველოში ვირუსის გავრცელება მასშტაბური არ ყოფილა. ინფექციონისტი არც იმას გამორიცხავს, რომ საქართველოში კორონავირუსის შემთხვევები დეკემბერშიც ყოფილიყო. არის ვთქვათ ქვეყნები, სადაც დაიწერა, რომ 2-3% მოსახლეობის აღმოჩნდა ისეთი, ვინც გადაიტანა ეს ინფექცია. ამ ნაკლისს საქართველოს არ იქნება და აღმოჩნდებიან ისეთი ადამიანები, ვისაც ექნება ანტისხეულები და საერთოდ არ აქვს დაფიქსირებული ის მომენტი, როდის გადაიტანა ეს ინფექცია. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს იყო დეკემბერში. შეიძლება საქართველოში ერთეული შემთხვევები უკვე გქონდა, მაგრამ ფართომასშტაბიანი ეპიდემია ნამდვილად ვერ გვექნებოდა დეკემბერში. დღესვე ცნობილი გახდა, რომ პლაკველინი კორონავირუსის სამკურნალო ძირითადი პრეპარატი საქართველოში, რომლის გამოყენებითაც ქართველი ექიმები ამაყობდნენ, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ სახიფათოდ მიიჩნია და კვლევიდან ამოიღო. ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგის ცერცვაძე ადასტურებს, რომ ამ ეტაპზე პლაკველინი საქართველოშიც აკრძალეს. რაც შეეხება პლაკვენილს, არც ერთი სერიოზული გართულება ჩვენთან არ დაფიქსირებულა. ეს არ ნიშნავს, რომ ამ მედიკამენტმა არ შეიძლება მოგვწეს გართულებები. შეიძლება მოგვწეს ისე როგორც ნებისმიერმა მედიკამენტმა. საქართველოში ჯერ ეს კვლევა არ ჩატარებულა, მაგრამ კი ეხლა როცა დაიწყება ეს კვლევა, ჩვენ რა თქმა უნდა პლაკვენილი მასში ჩართული არ იქნება, სანამ არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება.
ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი რისკებზეც საუბრობს, რომელიც სავარაუდოდ მისი აზრით საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და ტურიზმის აღდგენას მოყვება. ინფიცირებულთა მატებას პროგნოზირებენ ჯანდაცვის ექსპერტები. ორი ძირითადი მომენტია ამ შეზღუდვების მოხსნაში, ყველაზე ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის სამუშაოება და ეს არის ტურიზმის სამუშაოება. რა თქმა უნდა, რისკები მოიმატებს. ეჭვმეპარება, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ესეთი მდგომარეობა, როგორც ახლა გვაქვს, რეში ერთი COVID ავადმყოფი ან მაქსიმუმ 3 COVID ავადმყოფი ტურიზმის სექტორი გახსნის შემდეგ და საზღვაო ტრანსპორტის სამუშაოების შემდეგ შესაძლოა იქნეს მატება, მაგრამ ეს მატება არ უნდა იყოს ძალიან დიდი. ეს არ უნდა იყოს ვთქვათ 10-ზე 20-ზე მეტი. შეიძლება გაიზარდოს რაოდენობა დაინფიცირებულების, მაგრამ ეს აღარ არის პრობლემა. ჩვენ რომ მთავრობას მოусმინოთ, სულად მზადყოფნაშია ჯანდაცვის სტრუქტურა, ჯანდაცვის სამინისტრო იმისათვის, რომ რაღაცა გაიზარდოს. არც ეს არის საშიში. მთავარია ეხლა პირველი ამოცანა აღდგეს ცხოვრების ნორმალური რიტმი. მთავრობა სამწუხაროდ როგორც ჩვევია, უმეტეს შემთხვევაში რაღაც ნაბიჯებს გამს მოუმზადებლად და გარკვეული წესების დაცვის გარეშე. ანუ ერთის მხრივ გასაკეთებელია, მოსახსნელია რა თქმა უნდა, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ყოველთვის ვიძახით, რომ ეპიდუსაფრთხოების წესების დაცვით. ქვეყანაში კორონავირუსის პირველი დადასტურებული შემთხვევის შემდეგ 3 თვე გავიდა. ამ დრომდე კი არც ერთი ოფიციალური კვლევის შედეგი თუ რა მასშტაბის იყო რეალურად კორონავირუსის გავრცელება ცნობილი არ არის. სხვა ქვეყნები, სადაც ეპიდაფეთქებები დაფიქსირდა, იუწყებიან, რომ რეალურად ვირუსი ბევრად მეტმა ადამიანმა გადაიტანა. ფორმულა ნიუსის დღევანდელი გამოშვება ამით დასრულებულია. ზუსტად 5 წუთში დაელოდით გიორგი თარგამაძის ფორმულას. თქვენ კი განაგრძეთ ფორმულას ყურება, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ და ამისთვის მხოლოდ 3 წუთი დამჭირდა. 3 პანტენის თმის კონდიციონერების ოჯახიდან აღადგენს ჩემს დაზიანებულ თმას და მყისიერად მაქცევს ჩემს საუკეთესო ვერსიად. ამიტომ დღე რომელიც პანტენით დავიწყე, ჩემია. ყველაფერი რაც სოფლის ნობაჯი ვიცით ნატურალური პროდუქტების შესახებ ბებოსგან ვისწავლეთ. მე ერთის პროდუქტებს მხოლოდ საყირცისგან ვაკეთებ. სოფლის ნობათი რჩეულიც ასევე. იწარმოება მხოლოდ საყირცისგან, რომელსაც ვიღებთ ფერმერებისგან. სოფლის ნობათი რჩეული, როდესაც ყველა დეტალი მნიშვნელოვანია. ჰიგიენის წესები ტანსაცმლის რეცხვის დროს. შენ შეგიძლია დაიცვა ჰიგიენის წესები ტანსაცმლის რეცხვის დროს. იმ სარეცხვის საშუალებების გამოყენებით, რომლის ხარისხსაც ენდობი. გარეცხეთ პირსახოცები, თეთრეული, ზეწრები და ტანსაცმელი, რომლებიც ინფიცირებულს ეკუთვნის განცალკევებით. ჩართე სარეცხი მანქანა მაღალ ტემპერატურაზე და გამოიყენე სარეცხვის საშუალება, რომლის ხარისხსაც ენდობი. რეცხვის შემდეგ ტანსაცმელი კარგად გააშრეთ და დაიბანეთ ხელები. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ, იმიტომ